არ შეგეშინდეთ, როცა ამ აუდიოს მხოლოდ ერთ ღამეს მოусმენთ და ფული თავად დაიწყებს თქვენს ძებნას. დიახ, სწორად გაიგე. შენ აღარ იქნები ის, ვინც ფულს დასდევს. ფული თავად დაიწყებს შენსკენ მოძრაობას. ეს უბრალოდ მორიგი ვიდეო არ არის. ეს არის შენი ქვეცნობიერის პირდაპირი გადაპროგრამირება, რომელიც რამოდენიმე წუთში ცვლის სიხშირეს, ქიმიას და ენერგეტიკულ ველს. წლების მანძილზე არავინ აგიხსნა, როგორ რეაგირებს ფული შენს ვიბრაციებზე, მაგრამ დღეს შენ თავად ხდები კეთილდღეობა. ნახე, როგორ არის მოწყობილი სამყარო. ყველაფერი არის ენერგია მოძრაობაში. შენი ფიქრები, ემოციები და რწმენები. ეს არის იმ ვიბრაციის ზუსტი ანარეკლი, რომელსაც ასხივებ. სამყარო სიტყვებს არ პოულობს, ის გრძნობებს პასუხობს. როცა დანაკარგის გეშინია, ეს დეფიციტის სიტუაციებს გიბრუნებს. მაგრამ როცა თავდაჯერებულობით და მადლიერებით ვიბრირებ, კვანტური ველი შენკენ იწყებს მოძრაობას მაგიური გზებით, მოულოდნელი გადახდებით და გენიალური იდეებით. სამყარო იდეალური სარკეა. ის არ გაძლევს იმას, რაც გინდა დეფიციტიდან, ის გიბრუნებს იმას, რაც უკვე შენად აღიარე. ფულს ცნობიერება აქვს, როცა მას აკურთხებ, ის გლოცავს. როცა მადლიერი ხარ, ის გამრავლებული ბრუნდება. და დღეს შენ ხელახლა დაწერ შენს ფინანსურ ბედს. შენი ცნობიერი გონება ჩუმდება, ხოლო ქვეცნობიერი იხსნება აღქმისთვის. დახვჭე თვალები და წარმოიდგინე ადგილი, რომელიც სიუხვეს გადასახიერებს. ოქროსფერი სანაპირო განთიადზე ან სინათლით სავსე ტყე. იგრძენი ეს ჰაერი. ეს არის კეთილდღეობის სისუფთავე, რომელიც ყოველთვის იყო შენში. გაიმეორე გულში, იგრძენი, ირწმუნე და ეს სიმდიდრის თესლები შენს ქვეცნობიერში ამოიზრდება. სიმდიდრე თავისუფალია და უხვი. ჩემი ცხოვრება სავსეა სიმდიდრით, ყველა მისი ფორმით. ჩემი საბანკო ანგარიში ყოველდღიურად იზრდება. მე ნამდვილი ფულის მაგნიტი ვარ. სამყარო უსაზღვროდ უზრუნველყოფს ჩემთვის ყველაფერს და მე სიმდიდრეს ყველაზე მოულოდნელი წყაროებიდან ვიზიდავ. ყოველი ჩემი ფიქრი შესაძლებლობებს ქმნის. ჩემი იდეები შემოსავლად იქცევა. ხოლო მოქმედებები ჩემს მდგომარეობას ამრავლებს. მე დიდ თანხებს ვშოვლობ იმით, რაც მიყვარს. ჩემი ვნება წარმატებად გარდაიქმნება, რაც მაძლევს საშუალებას ვისიამოვნო ცხოვრებით და სხვებსაც დავეხმარო. მე წარმატების სიხშირესთან თანხვედრაში ვარ და კეთილდღეობა ჩემი ბუნებრივი მდგომარეობაა. სანამ ამ სიტყვებს ვუსმენ, ჩემი სხეულის თითოეული უჯრედი სიმდიდრით ვიბრირებს. ფულის ენერგია მცნობს და მპოულობს. მე მზად ვარ დიდი თანხების გონივრულად მართვისთვის. ყველაფერი, რასაც ვაძლევ სიყვარულსა და კეთილდღეობაში, გამრავლებული მიბრუნდება. ჩემი შემოსავალი მარტივად იზრდება. ჩემი წარმატება გარშემომყოფებს შთააგონებს. მე სიმდიდრეს მაგიური გზებით ვიზიდავ, ძალისხმევისა და წინააღმდეგობების გარეშე. ჩემი რწმენა გზებს ხსნის იქ, სადაც ადრე კედლები იყო. ჩემი ნიჭი მაღალ შეფასებას იღებს და გულუხვად ანაზღაურდება. ფული ჩემკენ მოედინება მაშინაც კი, როცა მძინავს. მე ფინანსური თავისუფლების ზუსტ სიხშირეზე ვიბრირებ. ყველაფერი, რაც მსურს, უკვე ჩემსკენ გზაშია. ფულს ვუყვარვარ და მე ფული მიყვარს შემოქმედის ჯანსაღი სიყვარულით. ყოველი დოლარი, ყოველი ევრო, ყოველი ლარი პოულობს გზას ჩემს რეალობაში. მე ვცხოვრობ უსასრულო რესურსების ოკეანეში. და ვიღებ იქიდან იმდენს, რამდენიც მჭირდება. ჩემი სიუხვის ცნობიერება წარსულის ყველა შეზღუდვას ხსნის. მე თავისუფალი ვარ სიღარიბისა და ნაკლებობის ძველი პროგრამებიდან. მე დაბადებული ვარ ფუფუნებისა და კეთილდღეობისთვის. ჩემი არსებობა ამ სამყაროში ქმნის ღირებულებას. სამყარო მაჯილდოებს ჩემი წვლილის შესაბამისად და კიდევ მეტადაც. რაც უფრო მეტს ვიღებ, მით უფრო მეტის გაცემა შემიძლია. გაცემა სიამოვნებას მანიჭებს. სიუხვე ჩემში უსასრულო სინათლისა და ენერგიის ნაკადად მოედინება. ჩემი ბიზნესი ყვავის და ფართოვდება. ჩემს პროექტებს მილიონები მოაქვს. ყოველი ჩემი წამოწყება ურთხეულია. ჩემი კეთილდღეობა სხვებს შთააგონებს დაიჯერონ თავისი შესაძლებლობები. მე ვამტკიცებ, რომ სულიერება და სიუხვე ხელჩაკიდებული მიდიან. განათლებული ცნობიერება მატერიალურ კეთილდღეობას ბუნებრივად იზიდავს. სიუხვე ყველა თავისი ფორმით ჩემსკენ მოედინება. მე ვეუბნები კი კეთილდღეობას მის ყველა გამოვლინებაში. ჩემმა უმაღლესმა მემ იცის გზა უსაზღვრო სიმდიდრისკენ. მე ვენდობი ჩემს ინტუიციას ფინანსურ საკითხებში. ყოველი ჩემი გადაწყვეტილება ზრდის ჩემს ქონებას. მე ვმოქმედებ გაბედულად, რადგან ვიცი, რომ სამყარო მხარს მიჭერს. დანაკარგის შიში ქრება ჩემ სიუხვის ცნობიერებაში. მე სიცოცხლის თამაშს ვთამაშობ კეთილდღეობის მაქსიმალურ დონეზე. ფული ჩემთან მარტივად მოდის. სიუხვე ჩემი ბუნებრივი საცხოვრებელი გარემოა, როგორც წყალი თევზისთვის. მე ვიზიდავ მომგებიან გარიგებებს და შეთავაზებებს. ადამიანებს სურთ ჩემთან მუშაობა და გულუხვად მიხდიან. ჩემი დრო მაღალ ფასად ფასდება. ჩემი ექსპერტობა აღიარებულია და მოთხოვნადი. მე ვიღებ მეტს, ვიდრე ვაძლევ და ეს ენერგიის სამართლიანი გაცვლაა. სამყარო ბალანსს ჩემს სასარგებლოდ ასწორებს. ჩემი მომავალი ზეზე უფრო კაშკაშად ანათებს. ყოველწლიურად ჩემი ქონება რამდენჯერმე იზრდება. მე ვქმნი სიმდიდრის მემკვიდრეობას მომავალი თაობებისთვის. ჩემი ოჯახი სიუხვესა და უსაფრთხოებაში ცხოვრობს. მე უზრუნველყავი ყველა, ვინც მიყვარს და კიდევ რჩება უზარმაზარი სიჭარბე ქველმოქმედებისა და ცხოვრების სიამოვნებისთვის. მე მადლიერი ვარ იმ ფულისთვის, რაც ახლა მაქვს. მადლიერი ვარ იმ ფულისთვისაც, რომელიც ხვალ მოვა ჩემთან. ჩემი საფულის თითოეული კუპიურა ნაკურთხია. ჩემი სიუხვის ენერგია ფართოვდება და მოიცავს მთელ ჩემს რეალობას. მე ვცხოვრობ, ვსუნთქავ და ვასხივებ კეთილდღეობას. შესაძლებლობები თავად მპოულობს, სადაც არ უნდა ვიყო. მე ცოცხალი პორტალი ვარ ფულადი ენერგიისთვის. ჩემით სამყარო ახორციელებს თავის სიუხვეს. მე ვიღებ ჩემს დიდებულებას, ვიღებ ჩემს ძალას. მე ვდგავარ ჩემი ფინანსური პოტენციალის სრულ სიძლიერეში. მე მილიონების შემქმნელი ვარ. მე სიუხვის გამტარი ვარ. მე წარმატების განსახიერება ვარ. ახლა ამ წუთას ფული ჩემსკენ მოძრაობს, სანამ ვსუნთქავ, სიმდიდრე ჩემს ანგარიშებზე გროვდება. პროცესი უკვე გაშვებულია, ბედის ბორბალი უკვე ტრიალებს. შედეგები უკვე ვლინდება. მე უკვე მდიდარი ვარ. მე ყოველთვის მდიდარი ვიყავი, ვიქნები. სიმდიდრე ჩემი ნამდვილი ბუნებაა. მე განსახიერებული სიუხვე ვარ. ჩემი თითოეული უჯრედი სიმდიდრის ენერგიით პულსირებს. ჩემი სხეული. კეთილდღეობის ტაძარია. ჩემი გონება, მილიონების გენერატორი. ჩემი სული, უსაზღვრო რესურსების არხი. მე შექმნილი ვარ იმისთვის, რომ ვყვაოდე. ეს არის ჩემი ღვთიური პროგრამა, ჩემი კოსმიური კოდი, სიგრძე.